Koalicija Kartulios nebis isnis majoritari deputatobis kandidati Nukri Kantariavazis ubnis mesame mikrorajonis mosakhleobas shekhda. Man shekhodraze misul mosakhleobas koalitsiis tsines archevno programa gaatsno da mati problemebi moismina. Როგორ შეიძლება 24 წლის ბიჭი როდადგება მინისტრად? Მე ის იქნება ჯანმრთელობის მინისტრი, მე ის გადავა ეკონომიკის მინისტრი, ის თავდაცვის მინისტრი. Რა არის ეგეთი დაიბადა? Ვერ გავიგებ. ყველაფერს ცოდნა უნდა. აი ამ ხალხს ადამიანური ცხოვრებისთვის ჭირდება ჯანმრთელობის დაცვა, შრომის უფლება აუცილებლად, განათლება აუცილებლად ჭირდება, მაგრამ პირველ რიგში ჭირდება სამართლიანობა, რომ იყოს სამართლიანობა და ამაზე დიდი უსამართლობა, რომ ადამიანებს წყალი არა აქვს, დანგრეული აქვს, თავზე წყალი ჩამოსდით, შუქსაც უფრობენ და იმიტომ რომ ამყოფონ ესენი სწორედ აი ისეთ მდგომარეობაში ამყოფონ, რომ არჩევანი თითქოს ვერ მიიღონ, მაგრამ თქვენ ატყობთ როგორი სოლიდარობა.